მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო. მთელ კვირაზე მომავალი ხუთი დღე. Ну, კვირის ბოლომდე დარჩა ხუთი დღე. Და ვნახოთ აბა ხუთი დღის ინფორმაცია, რასაც თქვენ გეგმავთ, აი ამ ხუთ დღეში, კვირის ბოლომდე. Როგორ ხედავს აი ამ ხუთ დღეს თქვენთან მიმართებაში, თქვენს ცხოვრებაში? Როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს, თქვენს კარიერას, თქვენს სამსახურს, თქვენს ჯანმრთელობას, სიტუაციას, რომელსაც თქვენ გეგმავთ აი ამ უახლოესი ხუთი დღის მანძილზე? Კვირის ბოლოს როგორი იქნება ეს დამაგვირგვინებელი, ასე ვთქვათ, კვირის ბოლოს თქვენი შესრულებული საქმეები, თქვენი ჩანაფიქრები და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, თქვენი კმაყოფილება კვირის ბოლოს როგორი იქნება. Პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ ზოგადად, აი ეს უახლოესი ხუთი დღე როგორი განწყობით იქნება თქვენს მიმართ, რამდენად როგორი პოზიტივით იქნება თქვენს მიმართ, ხო? Რამდენად პოზიტიური სიტუაციები წამოვა. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ გქონდეთ წვდომა ყოველ დღე აი ასეთი ვიდეო, ასეთ ვიდეოებზე. ქუჩიდან შემოდის ისეთი მტვერი, რომ წარამარა სჭირდება მაგიდას გადაწმენდა. ხო, ესე იგი, ჩემო კარგებო, ესე იგი, უახლოესი ხუთი დღის ინფორმაცია. უახლოესი ხუთი დღის ინფორმაცია. ღვთისმფარველობა გაქვთ ძალიან დიდი, ზოგადად, კვირის ბოლომდე, უახლოეს ხუთ დღეში. უახლოესი ხუთი დღის მანძილზე ღვთისმფარველობა გაქვთ უზარმაზარი. Ყველა სფეროში, ყველა ასპექტით, ყველა მიმართულებით. Ეს შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა, შეიძლება იყოს გზა, შეიძლება იყოს სამსახური, კარიერა, ფინანსები, ჯანმრთელობა, ვიღაცა მკურნალობის პროცესს გადის, ვიღაცას რაღაცა ჩანაფიქრი აქვს. Კარგით. Ეხლა ვნახოთ პირადი საკითხები, როგორ ჩანს, აი ამ ფონზე, ამ ღვთისმფარველობის ფონზე. ნახოთ აბა, უახლოესი ხუთი დღე თქვენთან მიმართებაში პირადი ურთიერთობა. Და ამოვიდა კიდევაც პირადი ურთიერთობა, შეყვარებულები, ნახეთ, შეყვარებულები ჩანან აი ამ არკანზე. Ორ ადამიანს, რომელთაც ძალიან სურთ ერთმანეთთან ყოფნა, ერთმანეთთან დაახლოება, ერთად ცხოვრება, მაგრამ რაღაცა უშლით ხელს, თითქოს გზა, თითქოს დისტანცია. Ну, რაღაცა გზა შეიძლება არ იყოს, მაგრამ აი დისტანცია. Შეიძლება ეს დისტანცია იყოს დაკავშირებული გზასთანაც, შეიძლება სხვა ქვეყანაში იყოს და სოციალურ ქსელებით ქონდეს კავშირი. Შეიძლება იყოს რაღაცა ბარიერი, რომელიც უშლიდეს ხელს თქვენს ურთიერთობას, ესეც არის. ღვთისშეწევნა გაქვთ. ფარველი ანგელოზის ქვეშ, ფარველი ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით თქვენ ორნი. Ვნახოთ აბა, როგორ განვითარდება ეს მოვლენები თქვენს ურთიერთობაში, თქვენი ურთიერთობა. ჩანს აქ დიალოგი ორივე მხარე, რომ თავისას ამტკიცებს, თქვენც და ისიც, რაღაცას უმტკიცებთ ერთმანეთს. Ვნახოთ აბა, ეს არ არის ისეთი მძიმე დიალოგი, ეს არ არის მძიმე კამათი, უბრალოდ რა არის იცით? Საკითხი, რომელიც სასურველერო დიალოგით გადაწყდეს. რაღაცა არის კითხვის ნიშნები. Და აი ეს ამ კითხვის ნიშნებს უნდა დაესვას წერტილი, უნდა გაიგოთ დროულად. Რაც თავარია სურვილი არის თქვენი მხრიდანაც და მისი მხრიდანაც, კი ბატონო, ჩანს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ეს მამაკაცი არის როგორც საყვარლის სტატუსით. აბა ვნახოთ თქვენი სურვილი ამ მამაკაცთან, აი როგორი ურთიერთობა გნებავთ თქვენ? გასერიოზულება გნებავთ? კი ბატონო, თქვენ გსურთ, რომ ეს მამაკაცი იყოს თქვენთან, სულ, თქვენს გვერდით. ვნახოთ აბა ბარიერი ამ მამაკაცის ცხოვრებაში, რა შეიძლება ჩანდეს. ნახეთ თქვენი დარდი გამოჩნდა, აი თქვენი დარდი ამ მამაკაცთან დაკავშირებით. თქვენ გინდათ რაღაცა მეტი? აბა ვნახოთ.
Am mamacatii scăurepași, mi-a gătit rom, es mamacatii, ar picrops, ar dardops, sertot, gaseriozule, bai kneba tu, rogori kneba, ai moglet, trevandeli drit scăurops. Trevandeli drit. Isk argat gznobs kventan taus, ძალიან argat, apa misi gznobebit kvens mimart, schoate șoris nahet. Tu gamosteba gza, kventan ertat opnis, uarz arit uist kventan opnaze. Sertot, kventan, ait kventan scăurepase, gesmit. Memgoniro picrops, memgoniro picrops, ai am gzaze. Tkven damorchile bulik autes adamiani. Es aris zala, zlieri kalbatoni, romelits, ai situatsias, adamians, imorchileps. Gesmit, imorchileps. Შეუძლია ამ ქალბატონს დამორჩილება რაღაცა სიტუაციების თავის ჭკუაზე წამოყვანა, ადამიანების თავის ჭკუაზე წამოყვანა. აქ ჩვენ ვსაუბრობთ ამ კონკრეტულ პიროვნებაზე, რომლის დამორჩილებასაც ახდენთ და უკვე არის კიდევაც ის დამორჩილებული. Ვნახოთ აბა გრძნობების სიძლიერე თქვენს შორის. თქვენს შორის გრძნობების სიძლიერე ვნახოთ აბა. Სიყვარულზე ვსაუბრობ. Სიყვარულზე ვსაუბრობ. Თქვენი გრძნობები ძლიერია მის მიმართ. Ტუზის მონეტები ამოდის, რაღაცა გიწყობთ ხელს. Თქვენი ურთიერთობის გასერიოზულება ჩანს იცით. Ამ კვირის გადასახედიდან მომავალში ჩანს თქვენი ურთიერთობის გასერიოზულება. Სამყარო გიწყობთ ხელს. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენ დედა გახდეთ. Ესეც არ არის გამორიცხული. Კონკრეტული პიროვნება თქვენს გვერდით დგას. Ai ragaz, ai seti situația. Ese iki, ce un sau obroptraze, u ahlovesi hutitris, prognoze, ehla, razme, utkvies, ola peri am hutreji armohte, bahugesmit, ai am hutitris gada sahedidan, moma valši. Შემდეგი საკითხი, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Ვისაც დაინტერესდება უფრო ზუსტად პერსონალურად აროს გაშლა, ხო, შეგიძლიათ დამირეკოთ. 5-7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 -
უახლოესი 5 დღეში და პერსპექტივებს ვნახოთ. Uf, da, am avut de finanțe bici. Mă gred, finanțe bici perspectiva chance, ogond, mholot tkveni aktivobis ponze. Imușaveb, geknebat. Ar imușaveb, ar geknebat. Ehla, ce iubat cu atât, că nu, of, ahali ramet cu a. Gibatono, zogi mușa os, magram araperi ar chance, araperi ar uci raus helși. Magram tkvenșem tkvevași, imușaveb, geknebat. Ar imușaveb, ar geknebat. Ai ak chance ese. Aktivobași, mova pulic. Vnachot ehla perspektivebi. Perspektivebi, gibatono, ehla ragatsota iseti periodi gakt, rom es qvelaperi tkveni emotsiebi mokmedebs tkvens finansur galataze da tkvens finansur tsinsvlaze, amitom rakenit icit piradulz da karierulz ertmanetshi nuauret. Piraduli tsalke kondes, karieruli tsalke kondet da tkveni pikrebi, rasats tkven piradze pikrobt, kho, ai nu moaglebt tkven sakmianobas ra, ai magizi tkma minda, mtel uradgebas nu tsaiqebt piradulze, imtoro piraduli da finansuri, energetikuli arxebi aris svadasva. Svadasva doneze imqopeba. Piraduli aris pirveli meore energetikuli arxi, kholo finansebi aris mesame arxi, gesmit da ertmanets artmeven energieps. Amitom ragatsnaerad daabalanset es. Tu erti ganvitardeba, tu erti tsamoitsevs tsina planze, mashin meore dazaraldeba. Tu meores dautmop metquratgebas pirveli dazaraldeba. Kho gesmit ragats ai eseti situatsia. Amitom harmonizatsia sheinarchunet. Zomierat gaatanabret es tkveni energiebi. Saitats midis tkveni fikrebi, ikit midis tkveni energiats. Ik vimqopebit tkven. Amitom akontrolet tkveni fikrebi. Ise haerzi ar gaphantot. Da isa ra kvia, kho, ai ise. Tkveni momavali, ai akhlo momavali. Uakhlosi 3 tve magalitat. Ese gi es marto 5 dghezi ar ari, rogorc khedavt.
თქვენი სწავლა, თქვენი განვითარება, რაღაც იცით, შეიძლება აი რას ეძახიან იმას. კვალიფიკაციის ამაღლების კურსები ხომ არის? აი რაღაც მაგდაგვარი გიზიდავთ თქვენ, რომ გაიაროთ აი ესეთი კურსები, აიმაღლოთ რაღაცა კვალიფიკაცია, სერტიფიკატები მოგწონთ და ნუ ეს ძალიან კარგი მოგწონთ რა, ახლა სჭირდება თქვენს საქმეს, ხო? სერტიფიცირებული, ასე ვთქვათ. Კი ბატონო, აი აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც იზიდავს აი ეს კარიერული წინსვლა. Და თქვენ მიაღწევთ კიდევაც. Აბა ვნახოთ, რას მიაღწევთ თქვენ კარიერაში, აბა ვნახოთ თქვენი მიღწევები. Ორი არჩევანის წინაშე გეხართ, ვერ გადაგიწყვეტიათ, რომელი აირჩიოთ, რომელი გზა, ერთი თუ მეორე, კარიერაზე ვსაუბრობ. Აბა აი ხლა მე თქვენ რომ ხედავდეთ და თქვენი რომ მესმოდეს, ხო? Თქვენი რომ მესმოდეს, ჩვენ ახლა აქ მოვახდენდით დიფერენცირებას, რომელ საკითხზე გავშალოთ. Აქ არის ორი საკითხი, რომელზე გავაკეთოთ არჩევანი. Სამწუხაროდ, არ ვიცი. Მაშინ ასე გავაკეთოთ, მოდით. Თქვენ რომ თქვენ ვერ აკეთებთ არჩევანს, ხო? აი ასე გავაკეთოთ მაშინ. Ვინც მიყურებს, ვისაც აინტერესებს ახლა ეს. Კარიერული თვალსაზრისით, სამსახური მაგათად, ვიღაცა სამსახურის არჩევანის წინაშე დგას. Პირველი, აი აქეთ იყოს პირველი, ეს ერთი არჩევანი, ეს მეორე არჩევანი. Ეხლა თქვენ თვითონ მოახდინეთ. ეს ერთი არჩევანი, ეს არის მეორე არჩევანი. Სამსახურთან დაკავშირებით ვიღაცას ვერ გაუკეთებია არჩევანი ორ სამსახურზე ან ორ საქმიანობაზე. Ეს ერთი, ეს მეორე. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. ვინც აქ აირჩიეთ? პირველი. Აი აქ ჩანს თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი მიზანი, თქვენი გეგმები, აი ნახეთ და თქვენი სურვილი. ეს არის ადამიანი, რომელიც უფრო ემოციებით მოქმედებს. Მოდით ახლა აი აქ ვნახოთ, შევეკითხოთ, დამატებით. თქვენ იცით ეს, აი ამ საქმეს უფრო იცნობთ, ეს უფრო ახლოს არის თქვენთან. აბა ვნახოთ ახლა რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ აქ მიაღწიოთ წარმატებას. წინააღმდეგობა იქნება, მერე რა, ეს არ აუშავს. წინააღმდეგობა, კი ბატონო. აი ამ პირველში მარცხნივ არის წინააღმდეგობა. სიტუაცია, სურვილი არის, მაგრამ აი რაღაცა გეწინააღმდეგებათ. Aba მეორე ავარჩიოთ, მეორე. Აი ეს სიტუაცია ნახეთ, აი აქ უფრო არის ლოგიკური პასუხი, მიზნის მიღწევა. Მიზნის მიღწევა, მაგრამ აქ უნდა იზრუნოთ რაღაც საფუძველზე, საფუძველის თითქოს უფრო გამყარება, რაღაც თითქოს უფრო გაჯანსაღება, მოძლიერება და მხოლოდ აი ამის შემდეგ იწყებთ მიზნის მიღწევისთვის აი გზაზე დგებით. გესმით? აი რაღაცა ესე. Აბა ახლა აქ შევეკითხოთ მიზნის მიღწევის პერსპექტივა მეორე ვარიანტში. ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი. Მიზნის მიღწევის პერსპექტივა. რაღაც ძველი გადადის წარსულში. ძველი გადადის წარსულში, აი თქვენი უკმაყოფილება კარიერასთან დაკავშირებით და მოდის ჩქარობს დიდი ბედნიერება. Ანუ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, რომელზედაც თქვენ ეჭვობთ. Რომ ესე იგი ეს ვარიანტი უფრო მოგწონდათ, მაგრამ აქ წარმატება საერთოდ არ ჩანდა. მეორე ვარიანტი, რომელიც უფრო მოსწონს სამყაროს და ტაროსენით გესაუბრებოთ, რომ ეს შანსი უფრო გამოგადგებათ, მაგრამ აი აქეთკენ ცოტა ეს საქმე არ არის თქვენთან ახლოს, ხო, როგორც ხედავ, მაგრამ აქ უფრო არის პერსპექტივა. აი ნახეთ, დიდი წარმატება აი ამ მეორე საქმეში თქვენ წარმოიდგინეთ, ხო? თქვენ შეგიძლიათ ესეც სადოთ და ესეც სადოთ. ხო, აი ესეთი სიტუაცია. ძალიან გაგვიგრძელდა. მოდით ახლა უცბად ჯანმრთელობაზე და შევეკითხოთ უახლოესი 5 დღე და 5 დღის გადასახედიდან მომავალში. როგორ ხედავს უახლოეს 5 დღეს, ჯანმრთელობის პრობლემა ვისაც აქვს, ვინც გადის რაღაცა მკურნალობის კურს და ასე შემდეგ. გაზაფხულია. წელიწადის პირველი დრო ცოტა არ იყოს მძიმე პერიოდი, საერთოდ გაზაფხული, თუ ვთქვათ ქრონიკული დაავადება აწუხებს ადამიანს, სწორედ აი ამ პერიოდში იჩენს ხოლმე თავს ქრონიკული დაავადებები. მოდით ნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, კი ბატონო, აქ ჩანს
ჯანმრთელობის განსაკუთრებით ორმოცდახუთ წელს გადაცილებული ქალბატონებისთვის. Გაითვალისწინეთ, არ არის გამორიცხული იყოს უფრო კალციუმის ნაკლებობა, ოსტეოპოროზი და ვინც მჯდომარე საქმიანობას ეწევა. Მჯდომარე საქმიანობით გამოწვეული რაღაცა მცირე მენჯის ორგანოებში სისხლის შეგუბების პრობლემებით გამოწვეული რაღაცა ისეთი დაავადებები. Და ესეც სამართლიანობის არგანი ამოვიდა, კი ბატონო, უფრო ჰორმონალური და გენეტიკური დაავადებები. Ძიმი არაფერი, მაგრამ როცა გეცოდინებათ თქვენ და როცა ვიცით, რომ აი გენეტიკურად მაგალითად ჩვენს მშობლებს ნუ რაღაცა ისეთი დაავადება ქონდათ, აი ამ მხრივ ვიყოთ უფრო ფრთხილად, ხო? ვიყოთ ფრთხილად, უფრო მეტად მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ორგანიზმს აი იმ მიმართულებით. Მორჩა და თქვენ დაცული იქნებით. Აი ესეთი ინფორმაცია მინდოდა მეთქვა თქვენთვის, უახლოვესი დღეების ინფორმაცია, უახლოვესი ხუთი დღის ინფორმაცია. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ჩვენი საყვარელი კლასიკური, აი მართლა კლასიკური გემრიელი მამაპაპური ტარო, რომელზედაც აგებულია აი ყველა დანარჩენი ტარო, რაც კი გამოდის. Შეიძლება რაღაცა მხატვრობით და დიზაინით იყოს სხვა, მაგრამ ყველა მაინც დაფუძნებულია ტარო რაიდერ-ვეითის ტაროზე. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, დიდი მადლობა ყველას. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი რჩევები, ასეთი პროგნოზები და ასეთი საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციით ხართ გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ ხართ შეიარაღებული. Და კიდევ უფრო მეტად შეიარაღებული იქნებით, თუ რა თქმა უნდა ეს მე ვიქნები თუ სხვა ტაროლოგი, თუ გავშლით პერსონალურად ტაროს კარტს. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, დამირეკოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეგეთხმებს. Mina gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი უახლოვესი ხუთი დღე ქონოდეთ და გარდა ამისა, მომავალიც ბედნიერი, მომავალი. Მომავალ შეხვედრამდე.